აბა ვნახოთ. ესე არაო, ესეო. აი რაღაც გინდა გაპრანჭო გოგო. მაგრამ მაკიაჟი რომ ჰალეს? მეგობრებო, ვიქნებ უკვე ნახეთ მე. მეილის პაროლი გახსოვთ? მეილი, რომელიმე მეილი, რომელიმე მეილი. არა, თქვენი არა. პირადი თუ გაქვთ ზოგიერთი. გამარჯობა მეგობრებო, ვინც შემოხვედით ლაივში. ესე იგი დღეს ჩვენ გვაქვს მიშველეთ. სო, ლაივში ვართ. მიესალმე ხალხს. გამარჯობათ. კიდე. კიდე? კიდე. 79 კაცი გვიყურებს. უღრმესი მადლობა მეგობრებო, უღრმესი მადლობა დღეს ძალიან მაგარი რაღაცები გელოდებათ სხვათა შორის. დღეს გველოდება უმაგრესი ივენთი, აუცილებლად უნდა უყუროთ. დღეს ყველა აქაც იქნება ლაივი, სხვათა შორის Facebook-ზეც იქნება ლაივი და დაიდება უმაგრესი ვიდეოები, ამიტომ ყველამ ჩაუჯექით, გადახედეთ და უყურეთ. რამე შეკითხვები თუ გაქვთ, შეგიძლიათ დაწეროთ და გაგცემთ პასუხს. როგორ გრძნობ თავსო? რა ვიცი, ცუდად შენ? კარგად გრძნობ თავს, რა თქმა უნდა. როგორ ხარ? კარგად, ჯავახო. ბონდო! სად ხარ? ბონდო. მოგვენატრე, სად ხარ ბიჭო? მოდი მალე. რაც ატკინე გული ჯავახ. გული ვაფშე არ მტკენია რა. რატო უნდა მტკენოდა? მატიო, კაი, წარმატებები, უღრმესი მადლობა. აა, იცნობთ ამ კაცს, უკან რომ მიდის? ლაივში ხო? კი, Facebook ლაივში ვართ 250, 265 კაცი გვიყურებს კარგები ხართ, კარგები ხართ. ბონდო, სად ხარ გელოდებით ყველა ერთად. ხარ? ეს ბონდოს რეალური არ არის მე მგონი. ეს ბიჭი ყველას ჯობია. ვაიმე, მადლობა, ამას მე იქნება მე მითხრა რა ის. აა, ხო, კი, არა, მე არ არ ვაბრაზებ არავის. ჩემთვის ვარ. მე ნუ აბრაზებ ჯავახასო. არა, არ მაბრაზებს კაცო. რამე მეტყობა სახეზე? ძალიან მიყვარს ხარ. მოვედიო. შონია, გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. დაბადების დღის მოლოცვები თუ გინდათ, მოგილოცავთ აქედან, არ არის პრობლემა. ჯავახა. გამარჯობა, გამარჯობა. ქუთაისი ტოპ. ქუთაისი ტოპ. აუ, შენზე დაუწერიეთ მე არ ვარ კაი ბიჭი, თუ რა არის, ვერ ქუთაისის სიმონო. მოდი ბიჭო, გიხმობენ, რა ხდება? 343 კაცი გვიყურებს გამარჯობა. დღეს ძალიან დიდი ივენთი იგეგმება, ამიტომ ყველა ჩაუჯექით და უყურეთ. უსაყვარლესები ხართ. შენი გვერდიდან ხარ გაიხარე ია ნოზაძე. შენ გენაცვალე. მადლობა მაგ სიტყვებისთვის. არა, ეგ. აბა? აა კი, ჰაუსის, დიახ, ვა, დიახ. მართლა, მანე გეტყვი. აი, ჯავახას ნუ აბრაზებ და ნუ ტკენ გულსო. ვაიმე ნინი რა საყვარელი ხარ, მადლობა რომ მარიამს ურჩიე რომ გული არ მიტკინოს. მე გაიქცა თუ ყველა ადგილზე ხართ. არა, ყველა ადგილზე ვართ. აუცილებლად ახლა უნდა ცოტა ხანში დავიწყოთ. რო? შერიგდით ჯავახ, მოგვარდით შენ და მარიო. ლორენც რა ხდება? მარი განსაკუთრებულად გამოხმაურება იმ ვიდეოს რაღაც გაუფრთხილდე. სალამი. რა გამარჯობა შონია. მერე TikTok-ზე. რა დაათეთ? ქუთაისი ყველგანაა სიმონო. ხო, ყველგან. ყველაზე გაწონასწორებული შენ ჯავახ. მადლობა, უღრმესი მადლობა. მე მარიამ რო გელაპარაკე. უღრმესი მადლობა ყველას. მარიამ. მეგობრებო, ლაივში დაძაბული სიტუაცია გინდათ მოხდეს უცებ? ახლავე, აგე რა. ეგეთი ტიპის დამოკიდებულება. ეგრე, აი იცი, აქ ცოტა იქით წავალ, თორე ეგრევე რაღაცა არ მომწონს, ესა უკარგესები მაგრესებიო. მადლობა, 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 მადლობა. გუშინ მე ვიტირე მარიამს ბიჭს გულს ნუ ატკენ. აი ეხლა რამე მეტყობა სახეზე რომ გული მაქვს ნატკენი. კი, მართალი ხართ, გული მაქვს ნატკენი, ძალიან გული მაქვს ნატკენი. დღეს აუცილებლად ჩაუჯექით ჩვენს ვიდეოს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აუთსაიდერების გამოვლენის დღე, ამიტომ აუცილებლად უყურეთ. ძალიან საინტერესოა, ვინ დაჯდა აუთსაიდერის სკამზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აბა, რამე კითხვები თუ გაქვთ, შეგიძლიათ ჯავახ მთელი ლილო შენთანაო. უღრმესი მადლობა მოკითხვა ლილოს. მე ვარკეთილიდან გიყურებ. მოკითხვა ვარკეთილს. აბა ვინ მიყურებთ ნორიელები, მგლები. ჯავახ უკეთეს იმსახურე ბევრადო. რა ვიცი, აბა. თქვენი აზრით უკეთეს ვიმსახურებ? რას ფიქრობთ? უკეთეს იმსახურებ. ვაიმე, თქვენ გენაცვალეთ, რა კაი კომენტარები იწერება, თქვენ შემოგევლეთ, უღრმესი მადლობა. რა? წარმატებები ბავშვებო, უღრმესი მადლობა ყველას, ვინც კი კარგ კომენტარს წერს. დღეს იქნება ყველაზე საინტერესო. თქვენი აზრით, აბა ვინ დაჯდა აუთსაიდერებში? კომენტარებში დამიწერეთ. თქვენი აზრით ვინ დაჯდა აუთსაიდერებში? მე არ გეტყვით, მაგრამ აი მაინტერესებს თქვენი აზრი რა. უფრო მეტი მაყურებელი ყავს ვიდრე თქვენო. კი, არა, აი ახლა ვარსკვლავებზე ნუ არ გადავიდეთ, გეხვეწებით, რა თქმა უნდა, ეყოლებათ. ვარსკვლავები არიან ეხლა. ყველაზე ნორმალური ლორენცოაო. ნინო ქუთათელაძე. კარგი, მორიელები პირდაპირები ვართ. კი. მე ლომი ვარ, სხვათა შორის, მე მგონი რომ 13 აგვისტოს ვარ დაბადებული. აბა თქვენი აზრით ვინ დაჯდა, რომელი სამი ადამიანი დაჯდა აუთსაიდერებში, მაინტერესებს რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით. წარმატებები მარი და ჯავახ. უღრმესი მადლობა თქვენ. წარმატებები ჯავახაო. ლანა მადლობა. ლორენსო. რა ლორენსო რა? გავარდა ყველა მოვიწმეთო. ანუ რა გინდათ, რა რისი ყურება გინდათ? დაძაბულობის ყურება თუ გინდათ, კი, მაგრამ აგერ თუ სიყვარულის ყურება გინდათ, აგერ ვართ ყველა ვაფშე. კარგი ბიჭი ხარო, უღრმესი მადლობა. კარგი ბიჭი, რა მხრივ ვარ კარგი ბიჭი, აბა? ჩემი აზრით, ერთ კვირაში სიყვარული მოჩვენებითიაო. არ არის, მეგობრებო, თუ გინდათ მაგ საკითხზე გესაუბრებით. ერთ კვირაში სიყვარული არ არის მოჩვენებითი. შეიძლება ადამიანი ერთ დღეშიც კი შეგიყვარდეს. ხო ხვდებით. ჯავახ დიანა დამანახე, თორე დაგე აი, ლაივში ვარ, რა იყოთ, ბიჭო? ჩემი მეზობლები იყავითო. რა ხდება? რა იყო, ბიჭო, რა? ბოდიში უკაცრავად შეფერხება მოგვივიდა მორიგი მიდი რა მოუშალე ნერვებიო. ვის გინდათ მივიდეთ? ხო, აი ეს მორიგი შემოტევა იყო მეგობრებო, ამაზე არ ინერვიულოთ. ყოველდღე ხდება ესეთი რაღაცეები ჰაუსში, ამიტომ მარიამის დასმის კაი. მადლობა ქეთ, მადლობა, თქვენ გენაცვალეთ, თქვენ გენაცვალეთ. ქუთაისი მოგვიკითხეო. მოგიკითხეს ქუთაისი. კარგი, ჩვენ უნდა წავიდეთ, ამიტომ დღეს აუცილებლად ჩაუჯექით და უყურეთ აუთსაიდერების დასახელების დღე არის და ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით. ამიტომ ახლა დაგემშვიდობებით და აბა მომეც. ხო, არა, ნახვამდის.